ოჯახის ახალი ნათესავი ზიანს გაყენებს. მიდიხარ წნარად უხსნი, შენ არ იქცევი სწორად და ის კიდევ უარეს გიკეთებს. მაგ შემთხვევაში როგორ უნდა მოიქცეს დაზარალებული? რა ვიცი, აბა როგორ უნდა მოიქცეს? უნდა მოითმენს. უნდა მოითმენს. უნდა მიეფეროს, უნდა გულში ჩაიკრას და უნდა სხვაგვარად შეხედოს. მე არ ერთი ესეთი რამე მოხდა ჩვენთან. მე ხა არ ვიცი ჩემი გამოუცდელობით ეს როგორ უნდა მოიქცეს ნამდვილად, ესეთ სიტუაციები არ მქონია, მაგრამ თუმცა ერთი ესეთი ის ქონდა ხომ, ერთი ადამიანი ყოველთვის შენიშვნას მაძლევდა ხომ. მე ხა არ ვიტყვი როგორ და რანაირად და მე შემდეგ ვეუბნეოდი, რომ მეთქი, თუ კიდე რამე შემეშალოს, მეთქი, მოდი და მითხარი, მეთქი, რომ შენ იმისთვის ხარ, რომ უნდა მითხრა, მეთქი, რომ მე გამოვასწორო ჩემი ეს საქციელი და იმის მერე შენიშვნა აღარ მოუწე. ხო და აი როგორ შეხედავ ადამიანი ალბათ რა. სკოლაში ორი ბავშვი იყო და ეხ წინ ჩემი მაგიდა იყო და აქ ეხა ბავშვები მერხებია და მეორე კლასელები თუ მესამე აღარ მახსოვს და ახლა ბავშვები ხო რა, ბავშვი ბავშვია და ერთ მაცალო მეორეს კალამი ეზის და ეს ახლა ბუსხუნებს მასო კალამი ამაცალაო და აი და ახლა მე მიწევს პასუხისგაცემა არა რომ ახლა რადგან შემომჩივლა ესე იგი მე რაღაც უნდა ვიღონო და ну კლასიკურად ახლა როგორ მოხდებოდა რომ შენ რატო ეს გააკეთე აიღებ დაუდებ და ვითომ რაღაცნაირად თავში მომივიდა ეს აღრი. იმიტომ მეთქი რომ შენ მაგას უყარხარ მეთქი. იმიტომ აგაცალა მეთქი ეკალა. მაგას არ ყარებ, უყარხარ მეთქი და შინაურად ჩაქთვალა მეთქი და ჩათვალა რა მოხდა ახლა ამის კალამს თუ ავიღებ. ახლა ძმა რო ძმის კალამს აიღებს რა უშავს და დაიდო მეთქი თავისთვის. უყარხარ და მაგითო გააკეთა მეთქი. ამან აიღო და ეს კალამი გადაუდო ისე უკან. მე იმანაც აიღო და უკან გადმოუდო. ხო და რაღაცნაირად გამეხარდა და თან გამიკვირდა, თან გამეხარდა რომ რა კარგად მოგვარდა მეთქი. ეტყობა ეს სიყვარულით უფრო ლაგდება ყველაფერი. ვიდრე იმით რომ აი რაღაცა და აი ვიცი. ძნელია სიყვარული, მაგრამ საჭირო და აუცილებელია და რაღაცა ესე ხისტი მიდგომები უფრო არასოდეს არ ამართლებს. ერთადერთი აი თუ გინდა რომ ადამიანი მოიპოვო, თუნდაც ახლა ეს ის ახალი წევრია ოჯახისა, ხო, ეს აქ დახვდა. განა ესეც არაშავებს თვითონ არაფერს, განა უშეც თუ მოვინმეა, მაგრამ მე ერთი რამ ისა მჯერავს, მე თუ მოვახერხე რომ რომელიმე ადამიანს აი გულში მოვარტყი, სიყვარულით გულში მოვარტყი რაღაცა ეს ანკესი არა, გადავაგდე და ჩემს გულში მოვახედრე. ის აღარასოდეს აღარ დამკარგავს ესე იგი. და თუ ეს ვერ გავაკეთე და მარტო გარეგნული რაღაცა თეორიებით მე უხსნი რომ მე ვარ თალი ვარ და ის ტყუანია, ეგრე მთელი დედამიწა ერთმანეთს უხსნის ყველაფერს, მაგრამ დღემდე ვერ გააგებინა რომ მე ვარ მართალი და შენ ახალ ტყუანიო. ეგრე არ არის. მაგრამ თუ გულში მოარწყავ და დაანახებ რომ შენ კი მართალი ხარ და მე კი მტყუანი ვარ, მაგრამ მოდი შევრიგდეთ. შევი მითუმეტეს ერთი ოჯახი ვართ, რა გვაქვს გასაყოფი არა. რაღაც ახლა ეს თეორიულად კი ვთქვი, მაგრამ პრაქტიკულად რამდენად რთულია ყველა მიცით. კარგი, დავამთავროთ აბა ამით.